გამარჯობა ბავშვობა. ვიწყებთ გაკვეთილს პროფესიები. მე ნინო მასწავლებელი ვარ. დააკვირდი ფოტოებს. რა არის მათზე გამოსახული და რით უკავშირდება ისინი ერთმანეთს? ნახოთ, როგორ განსხვავდება ეს სასტუმროები ერთმანეთისგან. მიადევნე სასტუმროს დასახელებებს თვალი. სასტუმრო ხეებზე, საფრანგეთი. სასტუმრო წყალქვეშ, ფიჯის კუნძულები. ყინულის სასტუმრო, შვედეთი. სასტუმრო გამოქვაბული, სამხრეთ აფრიკა. სასტუმრო ციხე. მფრინავი სასტუმრო. გავიხსენოთ პირველი სლაიდი და ისევ მოვნიშნოთ სწორი ვარიანტი. რა არის სასტუმრო? სტუმრის მისაღები ოთახი სახლში, უცხო ქალაქში ჩამშვლელთა დასაბინავებელი სახლი თუ მოგზაურებისთვის განკუთვნილი დასასვენებელი და გასართობი ადგილი. მაშ სასტუმრო არის უცხო ქალაქში ჩამშვლელთა დასაბინავებელი სახლი. ვიდრე სასტუმროს პერსონალზე ვისაუბრებთ, დავუბრუნდეთ სასტუმროს ტიპებს. ნახოთ ფოტოკოლაჟი და გავეცნოთ მათ ფუნქციებს, რას თავაზობენ ისინი მომხმარებლებს. პირველ ფოტოზე თქვენ ხედავთ აკვატელი. ეს არის აკვატელი, გემი, რომელიც არ არის სატრანსპორტო საშუალება და გამოიყენება სასტუმროდ. მეორე ფოტოზე თქვენ ხედავთ, ეს არის ბოტელი, ახალი ტიპის სასტუმრო წყალზე. გათვალისწინებულია ნავებითა და იახტებით მოგზაურთათვის. პირველ ფოტოზე თქვენ ხედავთ მოტელი. სასტუმრო ავტოგზის სიახლოვეს, კომფორტული ნომრების გარდა კლიენტებს სთავაზობენ ავტოტექ მომსახურებას. მეორე სურათზე კემპინგი. ინგლისური კემპ ბანაკს ნიშნავს. ეს ტურისტული ბანაკი განლაგებულია თვალწარმტაც ადგილებში. ტურისტებს სთავაზობს სხვადასხვა მომსახურებას. თქვენ ხედავთ პირველ ფოტოზე როტელი. მოძრავი სასტუმრო, რომელიც წარმოადგენს ვაგონს ერთ ან ორადგილიანი ნომრებით. და მეორე ფოტოზე ეს არის ჰოსტელები. იაფფასიანი სასტუმრო, სადაც უცნობ ადამიანებს ერთ ოთახში სძინავთ და ყველაფერი საზიარო აქვთ. ვინ ქმნის საუკეთესო სასტუმროს და რა არის საუკეთესო სასტუმროს მახასიათებელი? როგორც მსოფლიოში ყველაზე ცნობილი და წარმატებული სასტუმროების მენეჯერები აღნიშნავენ, საუკეთესო სასტუმროს ქმნის სასტუმროს მეპატრონე, სასტუმროს პერსონალი, სასტუმროს ინფრასტრუქტურა. საუკეთესო სასტუმროს მახასიათებლებია პროფესიონალი და მზრუნველი პერსონალი, მოქნილი და მარტივი დაჯავშნის პროცედურა, შვიდი და კომფორტული გარემო და ბოლოს იდეალური სისუფთავე. რის მიხედვით არჩევენ სასტუმროს პერსონალს? მოვნიშნოთ ყველა ის მახასიათებელი, რომელიც სასტუმროს ყველა თანამშრომელს ერთნაირად უნდა ახასიათებდეს. მაშ სასტუმროს პერსონალს უნდა ახასიათებდეს ის, რომ ის უნდა იყოს კარგი ფსიქოლოგი, გულღია, ინფორმირებული, თავაზიანი, თავშეკავებული, მოზომილი, მზრუნველი. დავაკავშიროთ სიტყვები ერთმანეთთან. ამომწურავი პასუხი, დახმარების გაწევა, ეტიკეტის დაცვა, პასუხის გაცემა. რომელია სწორი ვარიანტი? შევარჩიოთ კონტექსტის მიხედვით. სასტუმროს პერსონალი დახელოვნებული უნდა იყოს ადამიანთა წაკითხვაში. აქ გამოქვეყნებული სიტყვაა დახელოვნებული. მაშ დახელოვნებული, ანუ ხელოვნების მცოდნე, დაუსტატებული თუ პროფესიონალი. კონტექსტის მიხედვით სიტყვა დახელოვნებული ნიშნავს დაუსტატებულს. ღია უნდა იყოს სტუმრების მიმართ და არა ვალდებულების გამო. სიტყვა ვალდებულების რას ნიშნავს კონტექსტის მიხედვით? აღებულ ვალს
დაპირებას თუ აუცილებლად შესასრულებელს. კონტექსტის მიხედვით სიტყვა ვალდებულება ნიშნავს აუცილებლად შესასრულებელს. წავიკითხოთ წინადადებები და დავაკავშიროთ მოცემულ სიტყვებთან. სასტუმროს თანამშრომლის რათვისება იკვეთება კონკრეტულ შემთხვევაში. სასტუმროს პერსონალი დახელოვნებული უნდა იყოს ადამიანის წაკითხვაში და ხვდებოდეს, რა სჭირდება ამა თუ იმ სტუმარს. ეს თვისება სასტუმროს მომსახურე პერსონალისა ფსიქოლოგი. მაქსიმალურად ღია უნდა იყოს სტუმრების მიმართ და არა ვალდებულების გამო. მაშ ეს არის თვისება, რაც უნდა ახასიათებდეს სასტუმროში მომსახურე პერსონალს. გულღია უნდა იყოს, გულღია. მშვიდი და კომფორტული სასტუმროა ის, რომლის პერსონალიც ყოველ წუთს კითხვებით არაბეზრებს თავს. მომსახურე პერსონალი უნდა იყოს თავშეკავებული და მოზომილი. საჭიროების შემთხვევაში ამომწურავად პასუხობს სტუმარს. მაშ სასტუმროს მომსახურე პერსონალს უნდა ჰქონდეთ ასეთი თვისება, უნდა იყოს ინფორმირებული. ყოველთვის მზადაა სტუმრის დასახმარებლად. უნდა იყოს სასტუმროს პერსონალი ზრუნველი. იცავს ეთიკეტს. მაშ ასეთი სასტუმროს პერსონალი უნდა იყოს თავაზიანი. შევავსოთ წინადადებები. მოცემულია ზმნები. პასუხობს სცემს. ის ამომწურავად სცემს პასუხს. ის ამომწურავად პასუხობს. მოცემულია კიდევ ორი ზმნა უწევს ეხმარება. ჩავსვათ წინადადებებში. ის დახმარებას უწევს სტუმარს, ის ეხმარება სტუმარს. გავანაწილოთ სწორად მოცემული სიტყვები. დაეხმაროს დასახმარებლად დახმარება. ის მზად არის სტუმრის დასახმარებლად, ის მზად არის ყოველთვის დაეხმაროს სტუმარს. სტუმრის დახმარება მისი მთავარი მოვალეობაა. გავეცნოთ სასტუმროს პერსონალის ნაწილს და დავაკავშიროთ სურათებთან. ადმინისტრატორი, სასტუმროს სერვისებზე პასუხისმგებელი პირი. შვეიცარი, სასტუმროს მეკარე. დიასახლისი, სასტუმროს სისუფთავეზე პასუხისმგებელი პირი. კონსიერჟი, ადამიანი, რომელიც სტუმრებს სხვადასხვა სერვისს თავაზობს. რა შეადგენს სასტუმროს ადმინისტრატორის ძირითად მოვალეობებს? გავეცნოთ მას და მოცემული ინფორმაციით შევადგინოთ წინადადებები. რა უნდა იცოდეს ადმინისტრატორმა? ჯავშნების განხორციელება. რას აკეთებს ადმინისტრატორი? ის ახორციელებს ჯავშანს. რა უნდა იცოდეს ადმინისტრატორმა? სტუმრების მიღება და განსთავსება. და რას აკეთებს ის? ის იღებს და ათავსებს სტუმრებს. რა უნდა შეძლოს ადმინისტრატორმა? სტუმართან ანგარიშსწორების წარმოება. და რას აკეთებს ადმინისტრატორი? ის სტუმრებთან ანგარიშს ასწორებს. რა უნდა შეძლოს ადმინისტრატორმა? სტუმრების კითხვებზე პასუხების გაცემა. რას აკეთებს ის? ის სტუმრებს შეკითხვებზე სცემს პასუხს. რა უნდა შეძლოს ადმინისტრატორმა? სტუმრებისთვის ამომწურავი ინფორმაციის მიწოდება. და რას აკეთებს ადმინისტრატორი? ის სტუმრებს ამომწურავ ინფორმაციას აწვდის. რა უნდა შეძლოს ადმინისტრატორმა? სატელეფონო ზარებზე პასუხის გაცემა. რას აკეთებს ის? ის სატელეფონო ზარებს პასუხობს. რა უნდა შეძლოს ადმინისტრატორმა? სხვადასხვა ადმინისტრაციული დავალების შესრულება. და რას აკეთებს ადმინისტრატორი? ის ასრულებს სხვადასხვა ადმინისტრაციულ დავალებას. დააკვირდით სურათებს. როგორ ფიქრობთ, რა აქვს ამ სურათებს საერთო ერთმანეთთან? ეს არის ჯავშანი. ამ ყველაფერს, რაც წითელი ისრითაა მონიშნული, ჯავშანი ჰქვია. წავიკითხოთ სიტყვა ჯავშნის განმარტებები და დავაკავშიროთ სურათებთან. ჯავშანი არის მეომრის ლითონის სამოსელი. ეს განმარტება უკავშირდება პირველ სურათს. რაიმე ზედაპირის დამცავი. უკავშირდება ეს განმარტება მეორე სურათს. ზოგიერთი ცხოველის მკვრივი საფარი. ეს უკავშირდება
მესამე სურათს. დავუმბრუნდეთ სასტუმროს ადმინისტრატორის ერთ-ერთ მოვალეობას. ადმინისტრატორი ახორციელებს ჯავშანს. როგორ ფიქრობ, კიდევ რას ნიშნავს ჯავშანი? წავიკითხოთ და მოვნიშნოთ სწორი ვარიანტი. ჯავშანი არის სასტუმრო შენობის დაცვა, სტუმრების დაცვა, რამეთი სარგებლობის უფლება. მაშ ადმინისტრატორი ახორციელებს ჯავშანს, სიტყვა ჯავშანი არის რამეთი სარგებლობის უფლება. რა ფუნქციები აქვს სასტუმროს შვეიცარს? წავიკითხოთ წინადადებები და შევავსოთ გამოტოვებული ზმნები. ეს ზმნებია: ესალმება, ეხმარება, ეგებება. შვეიცარი სასტუმროს მთავარ შესასვლელთან ეგებება სტუმრებს. ესალმება მათ და ეხმარება ავტომობილიდან გადმოსვლისას. რა ფუნქციები აქვს სასტუმროს შვეიცარს? წავიკითხოთ წინადადებები და შევავსოთ გამოტოვებული ზმნები. ეს ზმნებია: მიუთითებს ახსოვდეს იყოს. ის უნდა იყოს თავაზიანი და მომღიმარი. მას ყოველთვის უნდა ახსოვდეს, რომ სტუმრებთან ფამილიარობა ცუდი ტონია და ეს მის არაპროფესიონალიზმზე მიუთითებს. მოვძებნოთ ტექსტში ენობრივი შეცდომები და გავასწოროთ. მაშ მე წავიკითხავ ახლა ტექსტს, რომელშიც დაშვებულია ენობრივი შეცდომები და მიაქციე გამუქებულ სიტყვებს ყურადღება. შეცდომა: კონსიერჟი სტუმრებს სხვადასხვა სერვისებს თავაზობს, როგორიცაა რესტორნისა და სპა მომსახურებისთვის დაჯავშნა, სხვადასხვა ღონისძიებაზე დასასწრებელი ბილეთის შეძენა. კონსიერჟი აგრეთვე დახმარებას აძლევს სტუმრებს ადგილობრივ და გასვლით ტურებში. ის ასევე შეიძლება შეთავსებით იყოს დაცვის ოფიცრის მოვალეობებში ღამის ცვლაში. ახლა კი შევასწოროთ შეცდომები და უნდა იყოს მიაქცია ყურადღება გამოქვეყნებულ სიტყვებს უკვე სწორი ფორმითა ამოცემული წინადადებებში. კონსიერჟი სტუმრებს სხვადასხვა სერვისს თავაზობს, როგორებიცაა რესტორნისა და სპა მომსახურების დაჯავშნა, სხვადასხვა ღონისძიებებზე დასასწრები ბილეთის შეძენა. კონსიერჟი აგრეთვე ეხმარება სტუმრებს ადგილობრივ და გასვლით ტურებში. ის ასევე შეიძლება ითავსებდეს დაცვის ოფიცრის მოვალეობებს ღამის ცვლაში. გავეცნოთ განმარტებებსა და მოვჭიშნოთ სწორი წინადადება. შეთავსება ერთ-ერთი მნიშვნელობით ნიშნავს ერთდროულად რამდენიმე თანამდებობაზე ყოფნას. მაშ შესაძლო ვარიანტებია: ჩვენს სასტუმროში კონსიერჟის მოვალეობა სტუმრების დაცვა, ჩვენს სასტუმროში კონსიერჟი დაცვის ოფიცრის თანამდებობაზე მუშაობს და ჩვენს სასტუმროში კონსიერჟს დაცვის ოფიცრის თანამდებობაც უკავია. მაშ შეთავსება ნიშნავს იმას, რომ ჩვენს სასტუმროში კონსიერჟს დაცვის ოფიცრის თანამდებობაც უკავია. დავაკავშიროთ სიტყვები ერთმანეთთან: სერვისის შეთავაზება, რესტორნის დაჯავშნა, ბილეთების შეძენა, სტუმრების დახმარება. შევადგინოთ წინადადებები. ფრჩხილებში მოცემულია სიტყვები და ეს სიტყვები ამ წინადადებებში უნდა ჩავსოთ სწორი ფორმით. ჩვენი სასტუმრო სტუმრებს საინტერესო სერვისს თავაზობს. უცხოელმა სტუმრებმა ჩვენს სასტუმროში ადგილები დაჯავშნეს. მე და ჩემმა მეგობრებმა ბილეთები შევიძინეთ. დავუბრუნდეთ კონსიერჟის ფუნქციებს და მოცემული ინფორმაციით შევადგინოთ წინადადებები. რა უნდა შეძლოს კონსიერჟმა? სხვადასხვა სერვისის შეთავაზება. რას აკეთებს კონსიერჟი? ის თავაზობს სხვადასხვა სერვისს. რა უნდა შეძლოს კონსიერჟმა? რესტორნის დაჯავშნა. და რას აკეთებს კონსიერჟი? ის ჯავშნის რესტორანს. რა უნდა შეძლოს კონსიერჟმა? სხვადასხვა ღონისძიებაზე დასასწრები ბილეთების შეძენა. და რას აკეთებს ის? ის ყიდულობს ბილეთებს სხვადასხვა ღონისძიებაზე დასასწრებად. რა უნდა შეძლოს კონსიერჟმა? ადგილობრივ და გასვლით ტურებში სტუმრების დახმარება. და რას აკეთებს ის?
მის ეხმარება სტუმრებს ადგილობრივ და გასვლით ტურებში. Რას ნიშნავს სიტყვები ტრაქტირი, ტავერნა, ფუნდუკი და ქარვასლა? Მოდით წავიკითხოთ განმარტებები, დავაკავშიროთ ისინი ამ სიტყვებთან და თან შეამოწმეთ თქვენი ვერსიები. Სწორად მიხვდებით თუ არა? Ის მომდინარეობს ლათინური სიტყვიდან, რაც შეიძლება ითარგმნოს როგორც მე გიმასპინძლდებით. Ეს არის ტრაქტირი. Წავიკითხოთ მეორე განმარტება. Იგივე ტრაქტირია იტალიასა და ზოგ ქვეყანაში. Ეს არის სასადილო ძველ თბილისში. Მას უწოდებდნენ სამიკიტნოს. Ეს არის ტავერნა. დიდ გზაზე გამართული ადგილი მგზავრების დასასვენებლად, ღამის გასათევად. ეს არის ფუნდუკი. ვაჭრების სადგომი, იგივე ფუნდუკი პირველ სართულზე სათავსოებით საქონლისა და პროდუქტებისთვის, მეორეზე კი საცხოვრებელი ოთახებით. ეს არის ქარვასლა. Როგორ ფიქრობ, რა კავშირებს ტრაქტირს, ტავერნას, ფუნდუკსა და ქარვასლას სასტუმროსთან? Ისინი იყო პირველი ტიპის სასტუმროები. Მოდით ახლა თვალი გავადევნოთ ძველ თბილისში გახსნილ სასტუმროებს. Პირველი დიდი შენობა, რომელიც ფრიდრიხ კეცელმა 1897-1900 წლებში საგანგებო სიტუაციებისთვის ააშენა, იყო ვეტცელი, რომელიც დღევანდელ აღმაშენებლის პროსპექტის ნომერ 103-ში მდებარეობდა. Პროექტი განახორციელა თბილისში მოღვაწე გერმანელმა არქიტექტორმა ლეოპოლდ ბილფელდმა. სასტუმრო ვეტცელი იმ დროისათვის პირველი კლასის სასტუმროდ ითვლებოდა. ეს იყო სამსართულიანი შენობა მანსარდით, მდიდრულად გაფორმებული ბაროკოს სტილში. სასტუმროს ნომრებში იყო წყლის გათბობა და ელექტროგაყვანილობაც. ასევე იყო ლიფტი, საბილიარდე, კეგელბანი და ორი რესტორანი. სასტუმროს მარცხენა ფრთაში მოწყობილი იყო თეატრი. სასტუმროს ასევე ჰქონდა ულამაზესი ბაღი, სადაც ზაფხულობით კონცერტებს მართავდა ოპერის თეატრის ორკესტრი. სასტუმრო ლონდონი 1875 წელს გაიხსნა მადათოვის ქუჩის ნომერ 21 სახლში, ახლანდელი ათონელის ნომერ 31-ში. სასტუმრო ეკუთვნოდა ზუბალაშვილების სხვადასხვა თაობას. Პროექტი შეადგინა ცნობილმა არქიტექტორმა ოტო სიმონსონი. ლონდონი პატარა სასტუმრო იყო. 1896 წელს ის 28 ნომრისაგან შედგებოდა, სადაც დღეღამეში ერთი ოთახის ფასი 1-დან 10 მანეთამდე მერყეობდა. აი ასე გავეცანით ძველი თბილისის სასტუმროებს. ახლა კი მოისმინე დავალება. თქვენი აზრით, ვინ არის სასტუმროს პერსონალიდან ყველაზე მნიშვნელოვანი ფიგურა და რატომ? დაწერეთ თქვენი პოზიცია და გამოგვიგზავნეთ. გემშვიდობებით ბავშვებო, დასრულდა დღევანდელი გაკვეთილი. დღეს თქვენ გაიცანით სასტუმროს პერსონალს და მათთან დაკავშირებულ პროფესიებს. ნახვამდის, მომავალ შეხვედრამდე.